ახლი სიცოცხლე ახალციხეში რაბათის ციხის რესტავრაციის პირველი ეტაპი დასრულებულია. წლების განმავლობაში მიწისქვეშ დამალული ნაწილის რეაბილიტაცია ერთ-ერთი მასშტაბური პროექტის ფარგლებში განხორციელდა. რეკონსტრუქციაზე არქიტექტორები და რესტავრატორები ერთი წლის განმავლობაში მუშაობდნენ. განახლებულ ქალაქს მსოფლიო ვარსკვლავი შარლ აზნაური ეწვია, რომელიც არბათის ციხის საზეიმო გახსნაში მონაწილეობს. განახლებული ციხე ქალაქის ძველი და ახალი ისტორია ჩვენ სიუჟეტში. რაბათი ისტორიულ დიდებას იბრძვის. მე-13 საუკუნის ციხე-ქალაქი განახლებული სახით დღეს ოფიციალურად გაიხსნა. აღმოსავლური და ქართული არქიტექტურის სინთეზი და თანამედროვეობასთან შერწყმული მემკვიდრეობა. ახალციხის ისტორია სწორედ რაბათში იწერებოდა. ისტორიის მანძილზე ეს ციხე ხელიდან ხელში გადადიოდა. მას იპყრობდნენ ხან თურქები, ხან რუსები, მაგრამ ის ბოლოს და ბოლოს მაინც ყველას ვაჯობებდა და არის საქართველოს ხელში. ასე რომ ერთობით და შრომით ყველაფრის მიღწევა შეიძლება გისურვოთ ყველა სასიამოვნო დღეს და სასიამოვნო წლებს და ათწლეულებს აქ, იმიტომ რომ ეს ქალაქი აქ სამუდამოდ იქნება. ამ ძეგლებს აქვთ საუკუნეების ისტორია და საუკუნეებმა მათ თავისი გავლენა და თავისი კვალი დააჩინეს, ბუნებრივია. ამიტომ დღეს სინამდვილეში იყო აუცილებელი ხელისშევლება ციხეზე და არა მარტო ხელისშევლება. ხელისშევლებით ალბათ ამდენი ციხეს ვერ გაუკეთდებოდა. ციხე ქალაქი, რომელიც ზღვის დონიდან 1000 მეტრის სიმაღლეზე მდებარეობს, დამთვალიერებელს უკვე ელოდება. განახლებული გალავანი, მუსლიმანური მეჩეთი, მუზეუმი და ამფითეატრი. წლების წინ კომუნისტური რეჟიმის კვალი ამ ძეგლებსაც დაეტყო. არქიტექტორებმა ისტორიული რაბათის თანამედროვე მაკეტი უმოკლეს ვადაში შექმნეს. მის რეკონსტრუქციაზე 4 კომპანია მუშაობდა. სარესტავრაციო სამუშაოებში ჩართული იყო კულტურული მემკვიდრეობის ცენტრიც. ციხე ქალაქის აღდგენა გასული წლის ოქტომბერში დაიწყო და ამ დროისთვის სარეაბილიტაციო სამუშაოები უკვე დასრულებულია. არის ახალციხის ზეიმი, ეს არის სრულიად საქართველოს ზეიმი. მინდა გითხრათ, რომ ფაქტიურად ციხე უკვე მზად არის სტუმრების მისაღებად. გამზადებული გვაქვს სასხლების ობიექტები, ადამიანების მოსასვენებელი ადგილები, იქ სადაც ფაქტიურად დღეს ჩამოსული ჩვენი სტუმარი არ უნდა დაიღალოს. ციხე სიმაგრის გარდა შიდა პერიმეტრი 7 ჰექტარს მოიცავს. რეაბილიტაციის ფარგლებში შიდა ტერიტორია მთლიანად ისტორიული წყაროების მიხედვით მოეწყო. ნაწილი კი თანამედროვე დიზაინით გაკეთდა. ლანდშაფტს გამწვანებული ტერასები დაემატა, აშენდა ამფითეატრის 3 სართული. რესტორნები, კაფეები, ზარაფხანა და ღვინის სახლი უკვე ამოქმედა ტურიზმის საინფორმაციო ცენტრიც. დღეს რაბათის ტერიტორიაზე ქორწინების სახლიც გაიხსნა, სადაც პირველმა წყვილმა ხელი უკვე მოაწერა. ორმაგად ბედნიერები ვართ, ამაყები ვართ, იმიტომ რომ ჩვენს ქალაქს ესეთი სერიოზული და ღირსშესანიშნავი კომპლექსი შეემატა. მით უმეტეს იმ ფონზე, რომ აქ ქორწინების სახლში, რომელიც ამასთანავე ესეთი ლამაზია, გავხდით მოგეცა საშუალება ყოფილიყავით ეს ბედნიერი წვილი, ვინც პირველი მოაწერა და ხეს. ძალიან ბედნიერი ვარ, ძალიან სასიამოვნო გარემოა, ესეთი ლამაზია, ყველაფერი რო ძალიან მიხარია, რომ ჩვენ ვართ პირველი. განახლებული ახალციხე უკვე მსოფლიო დონის ვარსკვლავსაც მასპინძლობს. შარლ აზნავური, რომლის ფესვებიც სწორედ ახალციხიდან მოდის, დღეს ისტორიულ სამშობლოში დაბრუნდა. განახლებული რაბათის გახსნა კონცერტით და გრანდიოზული ფეიერვერკით დასრულდა.